ვიღებთ მეხუთე ნაწილს ჩვენი Minecraft-ის სამყაროსგან. ნუ როგორც იცით, უკვე მეხუთე ნაწილი გადავიღე, მაგრამ რადგან 18 წუთიანი გავაკეთეთ, კიდე ნუ მეხსნათ ხო და რადგან ძალიან გრძელი იყო და ვერ დავდე. ასე რომ მოდი ეხლა მოგიყვებით რა მოხდა წინა ვიდეოში, რაც ვერ დავდე, რა თქმა უნდა. ანუ ჩვენ წავედით ჩვენი სახლიდან, რო ახალი სახლი აგვეშენებინა. მერე მოვკვდი, მერე ანუ გავედით ზღვაში, ჩავდიოდით წყალში და ვიპოვეთ ანუ Buried Treasure-ი. Buried Treasure მაპი. ხო და მერე ანუ წყალში მოვკვდით სამწუხაროდ, მაგრამ რადგან გვქონდა ჩვენ keep inventory ჩართული, უკან ჩვენ spawn point-ზე დავსპაუნდით და წავედით სადაც buried treasure იყო და როგორც მერე ანუ აქ ადგილი, პატარა ადგილი გავიკეთე, რომ არ მომკვდარიყავი, რადგან როგორც იცით, ბედროკი ანუ არ პაუზდება. ხო და მოდი ახლა აქედან გავაგრძელოთ. მოდი ახლა გავთხაროთ ქვიშა და ვიპოვოთ ეგ ჩესტი. თუ როდესმე ვიპოვით. მგონია ეხლამდე ეს მთლიანი ვიდეო რასაც გავაკეთებთ, ალბათ მაგ განძის პოვნაში დავხარჯავთ. ცოტა სწორედ. აი აქ უნდა იყოს წესით. ნუ ეხლა ნუჩაბი გაგვიტყდა, ასე რომ ეხლა ხელით უნდა ვთხაროთ. მოდი გავიდეთ. გავიდეთ. ო არა, წყალი შემოდის. როგორ მგონი აქ იქნება წესი, რადგან აქ აჩვენებს მაპი. მოდი ჩავიდეთ და ვნახოთ. ჩავიდეთ. იმედია არ მოვკვდებით. მოდი ნუჩაბი გავაკეთოთ, რომ უფრო ადვილად გავთხაროთ, თუ არა ეს ძალიან ნერვების მისვლილი იქნება და ნელი. ესენი გავდოთ, რადგან არ დაგვჭირდება. ეხლა crafting table-ი ავიღოთ. უი, ჯოხები არ გვქონია, მაგრამ ეგ არაფერი გავაკეთებთ. ეხლა გავაკეთოთ ნიჩაბი. მოდი გავაგრძელოთ, უბრალოდ ყურსასმენი გადამივარდა. კარგით, მოდი წავიდეთ. კაი, წესით უნდა იყოს აქ. მოდი ჩავთხაროთ. არა, არა, აქ არ არის, აქ არ არის. მოდი ავიდეთ, ჰაერი ავიღოთ. აუ, ახლა დრაუნი მოგვძნავს. არა, რატომღაც ვერ გამოდის აქედან. იქ გამოვიდა, გამოვიდა, გამოვიდა. მოდი ახლა მოვკლათ. აჰა. მოკვდი. მოდი. კაი, მოდი ავიდეთ ჰაერისთვის ისევ. და ჩავიდე, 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 ჩავიდე. აქ უნდა იყოს ახლა. აი, არც მანდ არ იყო. მაშინ მოდი აი აქ ვნახოთ. ა თუ შეიძლება დრაუნო გადინდე, ძალიან ნერვების მომშ. ტრაიდენი აქ, ტრაიდენი აქ, ტრაიდენი აქ, ტრაიდენი აქ, ტრაიდენი აქ, ტრაიდენი აქ. გაგიც მოკვდით. კარგი. კაი, მოდი ისე ვქნათ, რომ თითქოს ანუ არაფერი არ მოხდა. და crafting table-ისთვისაც აღარა გვაქვს საკმარისი ხე. აი. მოდი ეს მაპი, მოდი რაც არ გვჭირდება, აი აქ ჩავყაროთ და გავაგრძელოთ ჩვენი გზა. ეგ აღარ დაგვჭირდება, ეგ მაპი არასოდეს აღარ დაგვჭირდება, ასე რომ მოდი გადავაგდოთ. ესე, სლაბებიც აღარ დაგვჭირდება. რამდენი ქვიშაც არ მჭირდება. უი, არა, ქვიშა მოვიდა, ქვიშა დაგვჭირდება. სარკები რო გავაკეთოთ. აჰა. კარგით. აჰა, უკეთესი ხო არის? უბრალოდ უკეთესი არის, ახლა ჩვენი ინვენტორი უფრო დალაგებულია. უფრო ლამაზად შეგვიძლია გავაკეთოთ. აი ესე. მოდი ეს აქეთ გადმოვდოთ, აი ესე გვქონდეს ყველაფერი. აი ესე. აჰა. და ვსო, ახლა ჩვენი ინვენტორი დალაგებული არის. მოდი ახლა ხე ავიღოთ, რომ კრაფტინგ ტეიბლი გავაკეთოთ ახალი. გადავიდეთ ზღვაზე და ვიპოვოთ ადგილი, სადაც შეგვიძლია სახლი ავაშენოთ. მოიცადე მეგობრებო. მოდი გავაგრძელოთ მეგობრებო. მოდი ახლა კრაფტინგ ტეიბლი გავაკეთოთ და გადავიდეთ ზღვაზე. ესე. ხო, გავაკეთოთ ნავი და მოიცადე აი ეს გავაკეთოთ, რა დაგვჭირდეს ყოველი შემთხვევისთვის. კაი და უკვე ვხედავ კუნძულს. მოდი წავიდეთ მან. იმედია ერთი ხე მაინც იქნება აქ, რომ მერე საპლინგი ავიღოთ და უფრო მეტი ხეები ავიღოთ და გავაგრძელოთ ჩვენი და გავაკეთოთ ჩვენი სახლი. და თუ არ იქნება რამე სხვა ადგილი, ხო ეხლა სხვა ადგილი უნდა მოვძებნოთ. ვაიმე, დაგვერხა, დაგვერხა. არა, არა, არ მომკლა. ვაიმე, ჩვენი ქუდი გატეხა, ეხლა არმორი აღარ გვაქვს. მოვკვდით. კარგი, ახლა მოდი იმ კუნძულზე გადავალ. კაი, რაღაცებს როცა ვიგზავ, დაგიბრუნდებით მეგობრებო. და ისე კაი, დავბრუნდი მეგობრებო. კაი, დავბრუნდი მეგობრებო, ეგ კრეატივი არაფერში არ გამოვიყენე, უბრალოდ ანუ რო ამ კუნძულზე დაუბრუნებულიყავი. სამწუხაროდ იქ ტრაიდენი არ დამიგდო. კაი, მოდი ახლა გავაგრძელოთ თამაში. ეხლა მოდი ეს ადგილი გავაბრტყელოთ, რომ მერე კედელები გავიკეთოთ ჩვენ კუნძულზე, რომ არც ერთი მობი არ შემოვიდეს. და ეგრე მაგ კედელებს გავაკეთებთ ქვებით. რაც ბევრი გვაქვს. აჰა. მოდი ახლა ესე გავაკეთოთ და დავიწყოთ ჩვენი კედლების აშენება. ესე. ესე, ეს გვექნება, ეს შუგარქეინი მოდი გავტეხოთ. ორბლოკიანი კედელი წესით საკმარისი უნდა იყოს, არ მგონია უფრო მეტი დაგვჭირდეს. მოდი ახლა გავაგრძელოთ აშენება. ესე. ესე, ესე. ესე. კაი. ასე. აი მეგობრებო, კედლებს ავაშენებ და დაგიბრუნდებით, რადგან ამას ძალიან დიდი ხანი დრო დასჭირდება და მერე ვიდეოს ვეღარ დავდებ, რადგან დიდი ხნიანი იქნება და დაგიბრუნდებით მეგობრებო. всё მეგობრებო, დავასრულე კედელი. ძალიან დიდი ხანი დამჭირდა და ძალიან მთლიანი ქვა გამოვიყენე, რაც გვქონდა. ერთი აღარ დაგვრჩა. მოდი ახლა ეს ავანთოთ ეს ადგილი, რომ სინათლე გვქონდეს და თვითონ შიგნით მონსტრები არ გაგვიჩნდნენ. რა გავარდანე, აქ არ გვინდა. და აი აქ. რამე ჩაბნელებული ადგილი. აი აქაც დავდებ ერთს. აჰა. ჩვენი კუნძული ანთებული არის.. კარგი, მოდი ახლა ჩვენი პირველი სეპლინგი დავდოთ. აი აქ. კარგით. მოდით ახლა. კარგად შენ. მოდი ჩვეულებრივ რაღაცა იყო. აი ახლა ეს აქ დავდოთ. ახლა ჩესტი ავიღოთ და ჩვენი ნივთები იდება აი აქ. ესე crafting table-ი. მოდი ახლა ფურნესები დავდოთ და დაველოდოთ ეს ხე რომ გაიზარდოს. და ბარემ ახლა კიდე მაინინგის ადგილიც გავაკეთოთ. ოღონდ კაი ადგილი უნდა ვიპოვოთ სადმე. მაგრამ ზუსტად მოდი აქ, აი მგონი ეს ადგილი წესით კარგი იქნება. ხო, კაი ადგილი იქნება წესით. მოდი ახლა დავიწყოთ აქ მაინინგი. აუ, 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 წყალი ჩამოვიდა. მოდი შევაკეთოთ. აი ეს უკან. აჰა. გადავბლოკოთ წყალი. კაი, მოდი ახლა გავაკეთოთ საინი და დავაწეროთ მაინინგი. აი ესე. აი აქ დავდებ და დავაწერთ მაინინგს. მიინინგ მაინინგ mining mining here. აჰა. სო დავაწერეთ. სო. კარგით. მანდ იქნება მაინინგი. და მოდით ახლა კარებები გავაკეთოთ და ჩვენი კუნძულის შემოსასვლელი გავაკეთოთ. აი ესე. აი ესე. აჰა. კარგი. მოდი ახლა, უი, ქმოხმო როგორ თვითონ კიდე გვქონია. კაი, მოდი ახლა გარედან დავაწეროთ. Sheep Island. აჰა. მოდი ესე გავტეხოთ, ეს არ დაგვჭირდება. აი ესე. Sheep Sheep Island. ოი, არ სხვა დავწერე. ამას ვიცი რომ მე წიგნი აი თან აი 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 ამას ელემენტები აქვს. ანუ ეს რა არის? ესე იგი ელემენტები აქვს. აი ეხლა ეს მიკი მაუსის ჯერი. Iceland. ამის რა ხო იყო, ეხლა ამის ჯერი არის. და აქ დავაწეროთ entrance. Entry. So, თქვენ ახლა გავიქცეთ ტრაიდენი გვესვრის დრაუნი. So. და ეს არის ჩვენი კუნძული და აქ ნახავთ შემდეგ ვიდეოში. კარგად..